დღეს ჩვენ ვიღებთ აი ამ მეგაფიცს ვიდეოს, რომელიც ძალიან ლამაზია. გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო და დააჭირეთ ზარას ხილაკის ხელი. ახლა კი გაჩვენებთ თუ რომელი ფერები დაგვჭირება. მხოლოდ სამი ფერისგან გაკეთდება ასეთი ულამაზესი თვალის ჩახატულობა. აბა კარგად. ჩვენ მხოლოდ გვჭირდება აი ეს ფერი და ერთი თალი ფუნჯი. აი ეს უყურეთ, თუ ესეთი ფერი გაქვთ არა უშავს, იმიტომ რომ იგივე იქნება და ამიტომაც მოდით ავიღოთ ეს ფერი. ახლა კი ეს ფერი, როგორც კი ავიღებთ, უნდა წავისვათ ერთ თვალზე. ბოლომდე წაისვით, ჩვეულებრივ როგორც ისმევთ და დაგიბრუნდებით. აი მეგობრებო, ერთ თვალზე უკვე წავისვი და აი ესეთი გამოვიდა. შემდეგზეც წავისვავ და ისე დაგიბრუნდებით. აი ასეთი გამოვიდა ჩვენი ორივე თვალები. ახლა კი ამის, ნუ როგორც ხედავთ მაკიაჟში. აი ასე უნდა წავისვათ ზევით და ნუ უკვე ლურჯად. და მე მგონი ცისფერიც გამოგვედგება. ახლა განახებთ, ნუ შეიძლება აქედანაც წავისვათ, მაგრამ მე მეორეც მაქვს და მეორედან წავისვავ. აი ეს ფერი მაქვს. ფერი. აი ასეთი ფერი მაქვს, ეს ცოტა მუქია, მაგრამ არა უშავს, გამოდგება. ახლა კი ორ წუთი დაგტოვებთ, უბრალოდ მოძებნე ამის ფუნჯი და დაგიბრუნდებით. და ცოტა ვერ გავაკეთე, მაგრამ ტუშს რომ წავისვამ ლამაზი გახდება. ახლა მოდი წავისვათ, უი, მეორე ხარჯზეც გავაკეთე და დაგიბრუნდებით. ხორდის ვიდეო წამეშალა და ახლა საბოლოო ჯამში წამეშალა და ახლიდან ცოტა ვერ დავუყვანი, მაგრამ აი ზევიდან უნდა გავაკეთო ტუში, აი აქ. ესე. და ესეთი გამოვიდა, ცოტა არ მომწონს მეც. შეიძლება ბევრს არ მოეწონოთ, მაგრამ შეგიძლიათ გააჯეროთ, აი აქ იქნება ჩვენი ფოტო. მე უბრალოდ გასწავლეთ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ და შეგიძლიათ თქვენ უფრო ლამაზად გააკეთოთ, ასევე ჩემზე ლამაზად. მადლობა რომ ამ ვიდეოს უყურე. ახლა კი გთხოვ რომ გამოიწერო ეს არხი, დალაიქო ეს ვიდეო და დააჭირო ზარის ხელი. კარგად!